მინდა ნილუფერ იასხასი მოვიწვიო, რომელიც არის მუზეუმის კურატორი და ის გააკეთებს პრეზენტაციას ირანის მუზეუმებზე. ფაქტობრივად ორ საკითხზე ელაპარაკებს. როგორ რიგამოწვევების წინაშე აღმოჩენ მუზეუმები დახურვის და გახსნის დროს და რა გააკეთეს მათ. და პრეზენტაციის სათაური არის სოციოკულტურული სერვისების გაგრძელება კრიზისის პერიოდში და ასევე პანდემიის პირობებში და პოსტპანდემიის პირობებში. ხო. მოგესალმებით ყველას. მივესალმები საქართველოს საეკონომიკის კომიტეტს. ძალიან მოხარული ვარ, რომ შემიძლია ჩავერთო ამ ღონისძიებაში. უკვე იყო ნათქვამი, მე ვილაპარაკებ იმაზე, რომ სოციალურ-კულტურული სერვისები უნდა იყოს უწყვეტი და ვილაპარაკებ მუზეუმებში ამ პანდემიის პერიოდში. იმისთვის, რომ განვიხილოთ ირანის მუზეუმებს, მოგაწვიჭერ ზოგადი ხასიათის ინფორმაციას. 100-ზე მეტი მუზეუმია და 85% ფინანსდება პირდაპირ მთავრობის მიერ. დანარჩენები არის ან კერძო, ან ნახევრად კერძო. ბოლო ათწლეულის განმავლობაში მუზეუმების როლი კიდევ უფრო გაიზარდა, უფრო მეტ პასუხისმგებლობის პრინციპებით და ძალიან მნიშვნელოვანია მათი როლი საზოგადოებისთვის. ნოვრუზი სპარსეთის ახალი წელი ძირითადად არის მარტში და მინდა ვთქვა, რომ ეს არის ყველაზე ხანგრძლივი დღესასწაული. მაგალითად 7 მილიონი ირანელი ვიზიტორი მოვიდა მუზეუმებში 2019 წლის ახალ წელს. მაგრამ წელს ჩვენ უკვე პანდემიის პირობებში აღმოჩნდით. პირველი კორონავირუსის შემთხვევა თებერვლის შუა პერიოდში დაფიქსირდა ირანში და იმისთვის, რომ შეგვეფერხებინა კორონავირუსის გავრცელება, მარტში მთავრობამ გადაწყვიტა და ეხურა ეს მუზეუმები. ჩვენ გვინდოდა სპეციალური ღონისძიებების პროგრამების მოწყობა, მაგრამ აი ამ დახურვამ დაუკარგა მუზეუმებს ძალიან დიდი შემოსავალი, $5 მილიონ-მდე შემოსავალი და მინდა თქვა, რომ ფაქტობრივად ეკონომიკური კრიზისის პირობებში აღმოჩნდა ჩვენი მთავრობა, ჩვენი ქვეყანა. რა გააკეთა მუზეუმმა, როგორც კი გააკეთა განცხადება დახურვის შესახებ. მათ დაიწყეს სოციალური მედიის მეშვეობით კონტენტების შექმნა იმისათვის, რომ სამართლოს საქმიანობა დაეწყო, დაიწყოთ აქცენტის გადატანა ჯანდაცვის მნიშვნელობაზე და გამახვილებელ ზონებზე. ფაქტობრივად ლაპარაკობთ ახალი წლის დღესასწაულებზე და სწორედ მაშინ დაიწყო პანდემიის გავრცელება. ასევე ზოგიერთი მნიშვნელოვანი ექსპონატის ახალი ვერსიები იყო გავრცელებული, ახალი ტიპის ფოტოები, მაგალითად ნიღაბით იყო ესეთი სურათები გავრცელებული და ასევე მუზეუმის ზოგიერთ თანამშრომელმა დაიწყო უკვე ამ კოლექციების შემოწმება. და უნდა ვთქვათ, რომ კორონავირუსის პანდემია ფაქტიურად გახდა ძალიან მნიშვნელოვანი შესაძლებლობა ირანის მუზეუმებისთვის, იმისთვის, რომ სივრცეში უფრო აქტიურად წარმოჩენილიყვნენ ისინი და ეს მნიშვნელოვანი იყო იმისათვის, რომ შეეყრდნობინათ ონლაინ პროგრამები, რათა კავშირი დაამყარებინათ აუდიტორიებთან, იმიტომ რომ ხალხი მთელი ამ პანდემიის პერიოდში სახლში უნდა დარჩენილიყო. რამდენიმე კვირა როცა გავიდა და წლიც კი მთელი ონლაინ კომუნიკაციის სისტემები იყო შემუშავებული. ძირითადად ინტერკომუნიკაციის
ქსელი ამუშავდა მუზეუმში და კულტურული მემკვიდრეობის სამინისტრო, კომუნიკაციის სამინისტრო და აიკომის ეროვნული კომიტეტი ერთობლივად იყვნენ ჩართული ამ სისტემაში. ონლაინ კავშირები გააქტიურდა მუზეუმებთან, რომლებიც მანამდე ოფლაინ სივრცეში იყვნენ. ასევე ეროვნულ დონეზე შეიქმნა ვიდეოების გავრცელების სერვისები, შეიქმნა სხვადასხვა ინიციატივები და კონტენტები და ვებინარებიც იყო მოწყობილი, რომელშიც კურატორები იღებდნენ მონაწილეობას. ზოგი ერთი მუზეუმი აწყობდა ვებინარებს, სადაც საერთაშორისო ექსპერტები იღებდნენ მონაწილეობას და ხდებოდა მოსაზრებების გაცვლა და გამოცდილების გაცვლა. კურატორების პრაქტიკის შესახებ იყო ასევე ინფორმაცია გავრცელებული. ონლაინ გამოფენები ჰქონდა, ცოცხალი ვიზიტები შექმნით, სხვადასხვა სერიებად იყო ინფორმაცია მუზეუმებზე, ჰქონდა ვირტუალური ტურები, ცოცხალი პერფორმანსები და ასევე ვუყვებოდით სხვადასხვა ამბებზეც და თავად ამ კომპლექსში შიგნით არის სხვადასხვა სივრცეები და იმაზე ჰქონდა ჩვენ ესეთი საუბრები. ჩვენ ჰქონდა ასევე ვიზუალური ეგეთი ტურები და ძალიან საინტერესო იყო ესეთი პერფორმანსებიც, რომლებიც ჩვენ ჰქონდა და ვუყვებოდით სხვადასხვა ამბების შესახებ. მუზეუმში წაკითხარის ეგეთი ცნობილი პროგრამა და თვეში ერთხელ სხვადასხვა მუზეუმში იყო ორგანიზებული ეს პროგრამა, მაგრამ ფაქტობრივად მუზეუმის კონტექსტთან იყო მთელი ეს ამბები დაკავშირებული. პანდემიის პერიოდში შეჩერდა ეს საქმიანობა, მაგრამ ეხლა თავიდან იწყებენ ამ ყველაფრის ორგანიზებას და დაგეგმვას. ცოცხალი პერფორმანსები. ეს ყველაფერი იყო ლაივ რეჟიმში, ცოცხლად გავრცელებული. ეჰან კარლორი იღებდა მონაწილეობას ამ პერფორმანსებში. No sound. No sound. Okay, let me remove my ხმა არ მოდის. try to raise the volume იქნებ ხმა აუწიოთ. of the video. ვიდეოს ხმა აუწიოთ, თუ შეიძლება. I don't know. I wish you could hear it, but it seems it's not possible. იქნებოდა რომ გაგეგოთ, მაგრამ როგორც ჩანს, ხმა არ ირჩება. Okay, as you may know, traditional music ტრადიციული მუსიკა ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს ირანის ცხოვრებაში და თქვენ რომ მოვისმენთ, კარგი იქნებოდა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ირანელების კეთილდღეობისთვის და მათი ჯანმრთელობის გაუმჯობესებისთვის. სხვადასხვა ჯგუფების ჩართვა მუზეუმის ცხოვრებაში არის მნიშვნელოვანი. 2020 წელს აქცენტი გაკეთა ინკლუზიაზე და ასევე ხარისზე და მრავალფეროვნებაზე და აქაც ორმა კურატორმა დაიწყო ეგეთი სერვისების მიწოდება სხვადასხვა ჯგუფებისთვის. ერთ-ერთი პროექტი იყო, როდესაც ისინი ყვებოდნენ
მუზეუმების საამ ისტორიაზე და ეს იყო ინფორმაცია ბრმა საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომი და ეს პროექტი განხორციელდა კულტურის სააგენტოსთან ერთად თანამშრომლობის პერიოდებში. მეორე პროგრამა იყო პროექტი, რომელიც განხორციელდა ირანის ეროვნულ მუზეუმში და ფაქტობრივად სუბტიტრების სურდო ენის გამოყენებით იყო ეს ინფორმაცია მიწოდებული ყველასთვის. და სხვადასხვა ინკლუზიური ონლაინ პროგრამები ჰქონდა შემუშავებული ასევე ბავშვებისთვის და ამავდროულად თქვენ ხედავთ რომ ვცდილობთ ბავშვებს მივაწოდოთ ინფორმაცია მუზეუმების კოლექციებზე. მაგრამ კვლავ ჩვენს წინაშე იყო ბევრი გამოწვევები. უსწავლად რომ ვთქვათ, არის მუზეუმების, სადაც არის ძალიან მცირე რესურსები. ზოგ მუზეუმში არ აქვს საკმარისი აღჭურვილობა იმისთვის, რომ ონლაინ სერვისები დანერგონ. და გვაქვს მუზეუმები, მათ შორის პატარა მუზეუმები, სადაც არ არის სწრაფი ინტერნეტ კავშირი და მეორეს მხრივ ლაპარაკია ვიზიტორებზე, აუდიტორიაზე. და ინტერნეტთან კავშირი შეიძლება არ ჰქონდეთ, იმიტომ რომ ძვირადღირებულია ინტერნეტი ჩვენთან და არის ციფრული კოლექციები და ამ კოლექციების შესახებ ინფორმაციაც უნდა იყოს გაციფროებული, რათა შეიძლება გარკვეულ რესურსთან. რა გაკეთა გახსნისთვის? ფაქტობრივად 4 სხვადასხვა სახელმძღვანელო პრინციპი გაიდლაინი იყო მომზადებული. კულტურული მემკვიდრეობის კვლევითი ინსტიტუტის მიერ იყო ერთ-ერთი ეგეთი გაიდლაინი გავრცელებული. აქ ლაპარაკი იყო ინსტრუქციებზე, რომლებიც ეხებოდა პანდემიის შეფერხებას და მის არ გავრცელებას მუზეუმის შიგნით და მეორე ეგეთი გაიდლაინი ICOM-ის ეროვნული კომიტეტის მხრივ იყო შემუშავებული და ირანის ICOM-ის ეროვნული კომიტეტი იყო ჩართული ამ გაიდლაინების შემუშავებაში და ფაქტობრივად ის ეხებოდა სხვადასხვა შეზღუდვებს, რომლებიც დაკავშირებული იყო გადაადგილებასთან, მით უმეტეს, როცა ლაპარაკობთ ჰიგიენურ მოთხოვნებზე და ასევე იყო მესამე, რომელიც კულტურული მემკვიდრეობის დაცვას ეხებოდა. ჩვენ ახლა ვხედავთ ინგლისურ ვერსიას ამ ყველაფრისა. უნდა ვთქვათ, რომ იწყება მუზეუმების გახსნა და აქაც არის გარკვეული პროტოკოლები, გარკვეული გაიდლაინები, რომლის მიხედვით ისინი მუშაობენ. უპირველეს ყოვლისა, ლაპარაკია კონკრეტული პროტოკოლების მომზადებებზე აუდიტორიისთვის, რომ გაეცნონ ინფორმაციას, სანამ ისინი განახორციელებენ მუზეუმებში, ასევე აუცილებელია, რომ ონლაინ სივრცეში მოხდეს ბილეთების გაყიდვა და მარტო პარადები იყოს განახორციელებული, ასევე აუცილებელია კონკრეტული თარიღების და დროის მონიშნა იმისთვის, რომ ეს ვიზიტები განახორციელდეს. აუცილებელი და სავარდებულოა ნიღბის დარება. ასევე არის გარკვეული სივრცულის შეზღუდვები და ხელის დასაბანი, ესეთი სანიტარული საშუალებები, ჰიგიენური საშუალებები უნდა იყოს ხელმისაწვდომი და არის შეზღუდვები ბავშვებთან დაკავშირებით, 6 წლამდე ბავშვებთან დაკავშირებით. აუცილებელია ვიზიტორებმა იცოდნენ, რომ უნდა ოფიციალური განაცხადება წარდგენილი და 6-ზე მეტი ადამიანი არ იქნება ერთი ტურის დროს ერთ ჯგუფში. და ასევე ყურადღება უნდა მიაქციონ სანიშნებს, რომლებიც არის იქ განთავსებული, მუზეუმებში განთავსებული და არ უნდა შეეხონ ზედაპირებს. საბედნიეროდ, მას მერე რაც გაიხსნა ეს მუზეუმები, გაგრძელდა ეს ონლაინ კომუნიკაცია და ჩვენი მუზეუმები და ბიბლიოთეკები ამ ონლაინ პროგრამების მეშვეობით ახარებდნენ კავშირს საზოგადოებასთან, აუდიტორიასთან და მეცნიერების
და ტექნოლოგიის ინსტიტუტი აუდიტორიებს აწყვეტა ინფორმაციას ახალ მოთხოვნებზე მით უმეტეს post-COVID პერიოდში. ამ ციფრული საქმიანობის შედეგებზე როცა ვლაპარაკობთ, ის არის შემდეგი. უპირველეს ყოვლისა საერთაშორისო დონეზე კომუნიკაცია წახალისდა და უფრო ფართო აუდიტორია დაკავშირდა მუზეუმებთან, გაიზარდა ინფორმაცია და გახსოვდა ინფორმაცია პანდემიის შესახებ და ასევე გაუმჯობესდა კომუნიკაცია სხვადასხვა მუზეუმებს შორის. და აღნიშნო, რომ კვლავ არის შემთხვევები, როდესაც იზრდება კორონავირუსის ინფექცირების შემთხვევები და კვლავ არის რამდენიმე მუზეუმი, რომელმაც ისევ დახურა კარი ვიზიტორებისთვის. დიდი მადლობა ნილოფარს და მინდა ვისურვოთ თქვენ და ყველას უსაფრთხოება, რომ მალე დასრულდეს ეს პანდემია. ის, რასაც ვუწოდებ ახალ ნორმალობას, ან აი ამ ნორმალურ მდგომარეობას, იმედია, რომ ის მალე დადგება. დიდი მადლობა